აბა რა უნდა გვიმღერო, რა მოამზადეთ? მოამზადეთ რამე? არ ვიცი. რა? ჩვენ სამშობლოს დიდება, ქვეყანა გავწინდება, ძიძიდი შემართებით, მივემართებით. ლექსად ხართ თუ სიმღერით მოსული? სიმღერით. სიმღერით, მაშინ იმღერეთ. ჩვენ სამშობლოს დიდება, ქვეყანა გავწინდება, ძიძიდი შე. ეს არის ლექსი და რეპი. სხვა რამე ეგება, იმიტომ რომ იმას დავიწყებ ლექსს. ა? ლექსენისას დავიწყებ. დაიწყე. ჩვენ სამშობლოს დიდება, ქვეყანა გავწინდება, ძიძიდი შემართებით, მივემართებით, მივცეთ ყველამ ხელი, ხელს მამულისთვის გული, ძგერ საქართველოს ძალიან დიდი პრობლემა გაქვს სცენასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი ბოდიში ამას რო გეუბნებით, მაგრამ სიმღერის კონკურსი გვაქვს. მადლობ. არაფერს. I gave my love to her, just want my life with you. I risk my life to feel you was my love. ქართული. ხარად შოღელო მე ჩემს სათრფოს აღარ უღვარავარ, ჩემმა ლამაზმა დამაბნია გულზე დეგალი, შორი შორსადი ჩემი დარდიც სწორედ ეგ არის. დიდი მადლობა. რომელი მომღერალი მოგწონთ, ვინც სცენაზე დგას? ქართველებიდან? ხო. წურწუმია მომწონს ძალიან. მახსენდება შენი სახე სიზმარშიც მენათლები, მოვალ შენთან, მოვალ მალე, ამას გეუბნები. მადლობ. გამიფრინდა ვიზედაც რომ გალობდი, მთელ სიცოცხლეს იმისთვის ვხარობდი, იმის გამო მთელ ქვეყანას ვყვარობდი, აღარა ჩანს ვიზედაც რომ გალობდი. რამე მხიარული იმღერეთ რა. იმღერა მე თუნდაც უკვე მრავალჯერ ნამღერი, დრო ამ წუთებსაც გადააქცევს მალე მოგონებად. მადლობ. კიდევ მიმღერო? არა. სამიდალიე შეგერგება არ დაითვრები, სამზე მეც დალევ იქვე ეშმაკად გადაიქცევი. ნაცნობილი კევს ბანცალ ბანცალი რომ გაუყვები. შენი საშიმი სული იქვე კიბესთან ჩაიკეცები. რომელ საფრეხჯელოზე მღერი ხარ ხოლმე მაგას? სამის მერე. სამის მერი მღერი ხარ ამას? სამი დალიე შეგერგება არ დაითვრები. სამზე მეც დალევ. მიდი, გაგრძელე. იქვე ეშმაკად გადაიქცევი. ნაცნობილი კევს ბანცალ ბანცალით რომ გაუყვები. სახლში მისული იქვე კიბესთან ჩაიკეცები. ერთი წამით სადმე ტელევიზიით რომელიმე კონკურსზე მოგისმენიათ რომ კონკურსანტი გამოსულიყო და აი ესე იმღერა. მე რა, მაინც. რატომ მოხვედით? მე რა, წავედით ჩვენ რა, წავედით. აუ. ე კაი კაი. ეს არის ხელში გატარებელი კაცი..